ჩვენ თავის სახელი უნდა დავარქვათ ყველაფერს. ჩათლახებს უნდა დაერქვას ჩათლახები. რაც დავკა გამიკეთეს მაგ ჩათლახებმა. სიგიჟე მოაწყვეს. ვიღაც კითხულობდა გეგმა მაჩვენე. აუ, გეგმა არა ეხლა ის. ხო იცი როგორც არის ხოლმე რა. საქმე საქმეზე რომ მიდგება, გონია რომ რაღაცას მოიფიქრე. მერე როცა ფიქრია საჭირო, ხედავ რომ გეჭოჭება ეგ არის რა. რას ვაკეთებთ არასწორად ხო უნდა დაფიქრდეს ვიღაცა. რას ვაკეთებ არასწორ? რას ვაკეთებ არასწორ? არასწორად რას ვაკეთებ? ბიჭო, ყველაფერს არასწორად. გამოვიდა, არაფერი არ ეშველება, აი ადამიანი რომ მოკვდება, იმას ვერ გავაცოცხლებთ. ანუ ეს პროცესი მოკვდა. რეკეთ თავში და გააგორეთ. ეგ არის და ეგ. როგორ არ გწხვენია? როგორ არ გწხვენია რას აკეთებ? ბიჭო, არ გწხვენია, მე მომხედე, არ გწხვენია, სიმონ. გამწხვენია. ეხლა მე ჩემი ბრალი შენი ბრალიც არის. რა გინდა ჩემგან? რა და ნოლი ნაკოლი რომ მომეცე, ფული იქ არ იყო ბიჭო. სულ მართალი ვიყავი, რასაც გეუბნები, ყველაფერი ახტა, ვაფშე რასაც ვლაპარაკობდი. შერლოკ ჰოლმსი ხარ რა. პროტესტი ხელოვნურად არის მოწყობილი ისე, რომ ლიდერებს არ ბადებდეს, დეგენერატები გროვდებოდეს ბოლოში, გესმის? მე დეგენერატები და ნერვიული ხალხი გვინდა ჩვენ ეხლა ეგ საქმეში. ხა. ეგრე ლაპარაკი არ გამოვა ნახე. რა არ გამოვა? ანუ მაგას წმინდანი ვარ, მაგას პოლიტიკური წმინდანი ვარ თქვენთან შედარებით. ეხლა არ გინდა რა. ნინადა. ფრთოსანი ანგელოზი ნუ გამოხვედი. პოლიტიკური სალოსი ხარ იაგო რეალურად ამ წუთას როგორც იქ წესიერად ილაპარაკე შენ. შენ თვითონ ხარ რა თქვა? ვაიმე სალოსი კი არა, მართლა გიჟები ხართ. დედას მეცა ვარ გიჟები ხართ, არარაციონალური გიჟები. აბა ეხლა ზედმეტები არ გინდა. აბა კომპრომატი დამიდე, ერთი კომპრომატი დამიდე მართლა. სად არის ალიოშა დევდარიანის არქივი? ფოტო დოკუმენტები, ხელნაწერები, სად არის? წაიღეს. სად წაიღეს? შენ არ იცი სადაც წაიღეს. 9 წელია პოლიტიკაში ვარ, ერთი საჯარო ტყუილი არ მithქვამს შეგნებულად. შვიდი მადლობა მაქვს მიღებული. კარგი, პოლიტიკური წმინდანის შეფასება მოვისმინეთ იაგო ხვიჩიასი. ამათა შედარებით წმინდანი ვარ რა. იაგო, კიდე შევხვდებით, იმედია და მრავალი საათის განმავლობაში გვექნება. არა, ჩვენ ისე აუცილებლად შევხვდებით. მაგრამ ადგილს და დროს მე შევარჩევ.